ტრადიციული ღია ვარჯიში ბორჯღალოსნებმა შევარდენის სანაკრებო ბაზაზე გამართეს 2017 წლის რაგბის ევროპის ჩემპიონატის მეოთხე ტურის მატჩი საქართველოს ნაკრები რუსეთის გუნდს დაუპირისპირდება. თამაში 12 მარტს 18 საათზე დინამო არენაზე გაიმართება. როგორც ყველა მოთამაშე მე ძღელავ, მიუხედავად იმისა, რომ ვიცი ჩვენ უფრო ძლიერი გუნდი ყავს, მაგრამ ნუ მაინც ეს ღელვარება გამოწეულა ზუსტად იმ აჟიოტაჟს, რაც ამ თამაშს დაყვება. რაც თავარია, ველოდები ღირსეულ გულშემატკივრობას, იმიტომ რომ ეს ბიჭები არის სპორტსმენები პირველ რიგში და არა პოლიტიკოსები. ჩვენი ბიჭების ბრძოლის უნარიანობა შეეჭვარა ეს არგვეპარება, რაც ყველაზე მთავარია. ეს არის ერთ-ერთი მორიგი მატჩი და მეტი არაფერი. ყველაზე მთავარი ჩვენთვის და ჩემთვის პირადად ახლავთ ის, რომ ყველა თამაში არის ზეიმი.